საღამომშვიდობის პარასკევია და გზამკვლევი თქვენთვის მუშაობს. მე ნაზი ქობულაძე ვარ. ყოველწლიურად მზარდია საჯარო სკოლაში მოხვედრის მსურველ ბავშვთა რაოდენობა. თუმცა მათი სრულად დაკმაყოფილება კვლავ გამოწვევად რჩება. Შესაბამის უწყება საბიუჯეტო თანხების გადანაწილება მიმდინარე მშენებლობების პარალელურად ძველი შენობების რეაბილიტაციაზეც უხდება. Აჯარაში არსებული საჯარო სკოლების მდგომარეობაზე მიმდინარე და დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე სეზონის ბოლო გადაცემაში ჩვენ აჯარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილესთან ერთად ვისაუბრებთ. ჯემარ სურმანიძე იქნება დღეს გზამკვლევის სტუმარი და სწორედ იგი გვეტყვის, როგორ შეხვდება ახალ სასწავლო წელს რეგიონი. მანამდე კი ვნახოთ რეპორტაჟი. Ბათუმში მოსახლეობის რაოდენობის ზრდის პარალელურად საგანმანათლებლო დაწესებულებებზე მოთხოვნა საგრძნობლად გაიზარდა. მოთხოვნად სკოლებს შორის არის ნომერ მე-14 საჯარო სკოლად, სადაც 150 პირველკლასელის მიღება იყო განსაზღვრული, თუმცა ამ სკოლაში ჩარიცხვა დამატებით კიდევ 102 პირველკლასელს სურს. სკოლის ადმინისტრაცია დამატებითი ჯგუფის მისაღებად 9 პარალელი ჯგუფის გახსნას გეგმავს. სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ნატო გოგუაძე განმარტავს, რომ სკოლაში მიღების მოთხოვნა გაორმაგებულია. ნომერ მე-14 საჯარო სკოლა 960 მოსწავლეზეა გათვლილი და ამ დროისთვის 2000-ზე მეტი მოსწავლეა რეგისტრირებული. კონტინგენტის რაოდენობის ზრდის პარალელურად ნომერ მე-14 საჯარო სკოლაში დამატებითი კორპუსის მშენებლობა იგეგმება. Ბოლო წლების სტატისტიკას თუ გადავხედავთ, აშკარად ცხადია, რომ სკოლაში მოსწავლეთა კონტინგენტი ძალიან ზრდია, რაც ფაქტობრივად განპირობებულია უბნის ზრდასთან. Არის დაკავშირებული. Ბოლო წლებში უკვე გვიწევს ყოველწლიურად 9 პარალელი პირველი კლასის გახსნა. Წელს დარეგისტრირებული ყავდა 150 ბავშვი, ყავდა კონტინგენტი განსაზღვრული. Თუმცა კიდევ გვაქვს განცხადებები, რომლებიც ფაქტობრივად ამ უბანში ცხოვრობენ და 102 განცხადება შემოსული კიდევ სკოლაში, მოგვიწევს კიდევ 3 პარალელის დამატება პირველი კლასის. Ჩვენი სკოლაც ისევე როგორც ქალაქის სხვა სკოლები ორცვლაში მუშაობს. გადავით ორცვლაში უკვე მომავალი წლიდან მოგვიწევს 3-ში მუშაობა. დამატებითი კორპუსის მშენებლობა იგეგმება ნომერ მე-18 საჯარო სკოლის ტერიტორიაზეც. დამატებითი კორპუსების მშენებლობისთვის აჭარის განათლების სამინისტროს ბიუჯეტიდან დაახლოებით 20 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. სამუშაოების დასრულების შემდეგ ორივე სკოლას დაახლოებით 50-მდე საკლასო ოთახი დაემატება. აჭარის განათლების სამინისტროში განმარტავენ, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებების რეაბილიტაციას თავად სკოლის ადმინისტრაციის მოთხოვნის შესაბამისად ახორციელებენ. Საჭიროების შემთხვევაში პროცესში სამხარეული სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ბიუროს ექსპერტები ერთვებიან. სპეციალისტები სწავლობენ სკოლის მდგრადობას და დასკვნების შესაბამისად სარეაბილიტაციო სამუშაოები ან დემონტაჟი იწყება. Სწორედ დასკვნის საფუძველზე მოხდა ბათუმის ნომერ მე-16 საჯარო სკოლის დემონტაჟი. აღნიშნულ ტერიტორიაზე ავარიული სკოლის ნაცვლად ახალი შენდება. აქ განთავსდება ლაბორატორიები, ბიბლიოთეკა, კომპიუტერული ოთახი, 300 მაყურებელზე გათვლილი სააქტო დარბაზი, ღია და დახურული სპორტული მოედნები. Სკოლა ახალ მშენებლობასთან ერთად ახალი გამოწვევების წინაშე დგას. სკოლა იქნება საბუნებისმეტყველო საგნების გაძლიერებული სტატუსის მქონე და სკოლისთვის პრიორიტეტი იქნება, რა თქმა უნდა, თანამედროვე ტექნოლოგიების, სწავლასწავლების ინოვაციური მეთოდები. ბათუმის საჯარო სკოლების პარალელურად ინფრასტრუქტურული სამუშაოები აჭარის 5-ვე მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს. ამ დროისთვის ინფრასტრუქტურული სამუშაოები ხორციელდება ქვემო ვაშლოვანში. ასევე იგეგმება სოფელ ბეღლეთის საჯარო სკოლის მშენებლობის დასრულება. სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს ქობულეთის ნომერ მე-5 საჯარო სკოლაში, რომლის სრული რეაბილიტაცია წლის ბოლომდე დასრულდება. Სკოლა არის გათვლილი დაახლოებით 800 მოსწავლეზე, ამჟამად ამდენი მოსწავლე ჩვენ არ გვყავს. 330-მდე გვყავს მოსწავლე და რეაბილიტაციის შემდეგ ველოდებით მოსწავლეთა კონტინგენტის ზრდას. ამ ეტაპზე ჩვენ მეორე სემესტრში უფრო სწორად სკოლა სასწავლო პროცესს გადიოდა ქობულეთის მე-6 საჯარო სკოლაში. Და დიდი იმედი გვაქვს, რომ ახალი სასწავლო წლიდან, სექტემბრიდან ჩვენ მოსწავლეებს შევხვდებით
ძალიან კომფორტულ, სრულად რეაბილიტირებულ, სასიამოვნო გარემოში. ბოშამოსწავლები სწავლობენ, ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს, ამისთვის გვჭირდებოდა სააქტო დარბაზი, წლების განმავლობაში არ ჰქონდა და ახლა გვექნება ძალიან კომფორტული, ძალიან კარგი სააქტო დარბაზი, სპორტული დარბაზი. აჭარის განათლების სამინისტროში განმარტავენ, რომ საჯარო სკოლების მშენებლობა რეაბილიტაციის პარალელურად სამინისტრო ბათუმის სამ უნივერსიტეტში ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებას გეგმავს. კერძოდ, ბათუმის სამედიცინო უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტისთვის სასწავლო კორპუსის მშენებლობა იგეგმება. ასევე სამუშაოები განხორციელდება ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, საზღვაო აკადემიასა და ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტში. სკოლების მომართვების საფუძველზე შესაბამისი რესურსცენტრების გავლით ხდება შერჩევა, პრიორიტეტების განსაზღვრა სიმძიმის მიხედვით და ამის საფუძველზე იგეგმება ასევე სარეაბილიტაციო სამუშაოები. თუ შემოდის მაგალითად კორესპონდენცია და სკოლა ფიქრობს, რომ ესე იგი შესასწავლია ეს, რა ქვია, სკოლის შენობის მდგრადობა, აქეთ და არსებობს რაღაც რისკები, შეიძლება არსებობდეს, რა თქმა უნდა, ამის საფუძველზე ჩვენ პირველი ეტაპზე მივმართავთ სამხარავლის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ბიუროს შესაბამის ორგანოს. ამ ეტაპზე გამოცხადებულია ტენდერები, ესე იგი საჯარო სკოლების სარეაბილიტაციო სამუშაოებზე. ეს არის სხვადასხვა მუნიციპალიტეტები, წელს როგორც მოგახსენეთ, 50 საჯარო სკოლის სრული თუ ნაწილობრივი რეაბილიტაცია უნდა განხორციელდეს. საჯარო სკოლებში ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების ქვეპროგრამის ფარგლებში 2022 წელს 43 სკოლის რეაბილიტაცია განხორციელდა. დასრულდა 4 საჯარო სკოლის მშენებლობა. ასევე ექსპლუატაციაში შევიდა 1 სპორტდარბაზი. წელს 7 საჯარო სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს. ასევე დაგეგმილია 50 საჯარო სკოლის ნაწილობრივ და სრული რეაბილიტაცია. 2023 წელს დასრულდა ბათუმის ნომერ 31 საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია. დაგეგმილია 8 საჯარო სკოლის მშენებლობა. დავრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე გითხარით, აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ჯემალ სურმაინძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბატონ ჯემალ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე გადავალთ სასკოლო ინფრასტრუქტურაზე, ვისაუბროთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, რომელიც ეს არის დასრულდა. როგორ ჩატარდა იგი აჭარის რეგიონში, რამდენი საგამოცდო ცენტრი გქონდა და როგორ ჩაიარა ყველაფერი? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მადლობას ერთით მოწვევისთვის და იმ თემებზე სასაუბროთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის. რაც შეეხება ეროვნულ გამოცდების დასკვნით ეტაპზეა. აჭარაში ჩვენ გვაქვს 4 საგამოცდო ცენტრი, მათგან 3 არის ბათუმში და 1 ხულოს მუნიციპალიტეტში. საკმაოდ მშვიდ ვითარებაში, კომფორტულ გარემოში ჩაიარა გამოცდებმა, რამოდენიმე დღე დარჩა და სრულად დასრულდება. ყველა აბიტურიენტს მიეცა შესაძლებლობა სრულად წარმოეჩინა თავისი ნიჭი და ყველას ვუსურებ წარმატებებს, იმედი მაქვს, რომ მიაღწევენ სასურველ მიზანს. რაც შეეხება სასკოლო ინფრასტრუქტურას, რეპორტაჟში ცხადია იყო საუბარი, თუმცა მაინც გამოწვევად რჩება ის, რომ არასაკმარისი რაოდენობის სკოლებია, არა მხოლოდ აჭარასა და ბათუმში, ზოგადად ქვეყანაში. კარგია, რომ ბევრი მოსწავლე ყავს, ბევრი მსურველი ყავს საჯარო სკოლის, თუმცა არის გარკვეული გამოწვევები ამასთან დაკავშირებით. წელს როგორია პირველკლასელთა რეგისტრაციის მდგომარეობა და შემდეგ უკვე გადავიდეთ იმ გატარებულ თუ გასატარებელ სამუშაოებზე, რომელსაც ამ მიმართულებით სამინისტრო ახორციელებს? მართალს ვბრძანებთ, რომ ყოველწლიურად იზრდება მოსწავლეთა რაოდენობა და რაც მართლაც სასიხარულოა. ჩვენ ასეთი კვლევა ჩატარდა რესურსცენტრების მეშვეობით და აქ არ არის მხოლოდ საუბარი მიგრაციაზე, რომ ვიცით, რომ მაღალმთიანი რეგიონში შედარებით ნაკლებია მოსწავლეთა რაოდენობა და ყოველწლიურად ცირდება, თუმცა არ არის ეს ციფრი, რითაც იზრდება ბათუმში მოსწავლეთა რაოდენობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ზოგადად აჭარაში და არა მარტო აჭარაში, საქართველოს მასშტაბით მოსწავლეთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. მოსწავლეთა რაოდენობის ზრდასთან ერთად, რა თქმა უნდა, საჭიროა შესაბამისი სივრცეები
ბათუმში ჩვენ დაახლოებით 40,000-მდე მოსწავლე გვყავს უკვე, 30,000-დან უკვე 40,000 ავიდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ყოველწლიურად თუ 12 კლასელები დაახლოებით 2,000 მოსწავლე ასრულებს სწავლას, დაახლოებით 4,000 მოსწავლე შედის სკოლაში. ეს ნიშნავს იმას, რომ გაცილებით მეტი ფართია საჭირო, გაცილებით მეტი სივრცეებია საჭირო. Და განათლების სამინისტრო არა მარტო რეაბილიტაციასთან ერთად ასევე ახორციელებს ახალი სივრცეების შექმნას. მთელი საქართველოს მასშტაბით დაწყებულია ეს პროცესი. ყველა მიცის, უამრავჯერ გაჟღერდა პრემიერის ინიციატივა 800 საჯარო სკოლის მშენებლობასთან დაკავშირებით, რომლებიც დაწყებულია და რამდენიმე უწყება ახორციელებს ამ პროცესს, როგორც ცენტრალური სამინისტრო, ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, ხოლო აჭარაში ასევე აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველწლიურად ბიუჯეტი მზარდი იყოს და მთავრობის დახმარება გვაქვს ამ მიმართულებით. მაგალითისთვის შეიძლება ასეთი მაგალითის მოყვანა, რომ 2013 წელს აღნიშნული პროგრამის საჯარო სკოლების ინფრასტრუქტურის მიმართულებით სულ რაღაც 3 მილიონი ლარი იყო, ხოლო წელს უკვე 25 მილიონზე მეტია და ჩვენ უკვე წარმოადგენთ კორექტირებაზე კორექტირებული პროგრამა, რომლის მიხედვითაც 33 მილიონ ლარზე მეტი იქნება საჯარო სკოლების ინფრასტრუქტურის ბიუჯეტი, რაც ნიშნავს კიდევ უფრო მეტ რეაბილიტირებულ და ახალაშენებულ სკოლებს. Და საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ მომდევნო წელს კიდევ რამდენიმე მილიონით გაიზარდება არსებული ბიუჯეტი, იმიტომ რომ სკოლების მშენებლობა არ არის რამდენიმე თვეზე შეზღუდული. ეს არ არის მხოლოდ შენობის აშენება, ეს არის მისი აღჭურვა ინფრასტრუქტურით, ადაპტირება და ისიც, რომ გარდა სასწავლო ოთახებისა ამ ბავშვებს ჭირდებათ სათამაშო მოედნები, ლაბორატორიები და ასე შემდეგ. მუნიციპალიტეტებთან დაკავშირებით, რომ ჩამოუყვეთ, დავიწყოთ ცხადია ბათუმით. ბათუმში რამდენიმე კვირის წინათ საფუძველი ჩაეყარა მე-16 სკოლის შენობას, უკვე თვალხილულია როგორი ტემპით მიმდინარეობს იქ სამუშაოები. უფრო კონკრეტიკაში რომ წავიდეთ, რა ვითარება ამ მიმართულებით, ვადებში რამდენად სწორად და სრულად ოპერატიულად ეტევიან მშენებლები და შემდეგ უკვე სხვა მუნიციპალიტეტებზეც ვისაუბროთ. დიახ, რა თქმა უნდა, ბათუმში უფრო აქტუალურია ეს საკითხი. განსაკუთრებით აქტიურდება პირველ კლასელთა რეგისტრაციის დროს, რომელიც საკმაოდ გრძელვადიანი პროცესია. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ კლასელთა რაოდენობა იზრდება და პლუს იცით, რომ ასაკი მცირდება სკოლაში მიიღების პირველ კლასელების, ეს ჩვენ ამიქედან გამომდინარე სამინისტრო უკვე ყოველწლიურად ცდილობს, რომ ახალი სივრცე შემატოს ქალაქს. ფაქტობრივად ჩვენ რამოდენიმე წლის წინ დავიწყეთ ეს პროცესი, უკვე ვიცოდით რა თან გვექნებოდა საქმე. პირველი ეს ამის მაგალითი იყო ბათუმის ნომერ 1 საჯარო სკოლის ტერიტორიაზე ახალი კორპუსის მშენებლობა. ჩვენ შარშან დავასრულეთ ბათუმის მე-6 საჯარო სკოლის ტერიტორიაზე ახალი კორპუსის მშენებლობა და ყოველწლიურად შეემატება ახალი სივრცე. სივრცე, რომელიც წელს შეემატება ბათუმს, ეს იქნება ბათუმის მე-15 საჯარო სკოლის რეკონსტრუქცია, რომელიც ითვალისწინებს მის ამ შენობის ფაქტიურად გასამაგებას მოცულობაში. წელს დასრულდება უკვე ერთი კორპუსი, რომელიც მიშენდება და დაახლოებით 500-600 მოსწავლეს მივიღებთ ამ კორპუსში. ასევე წელსვე ვაპირებთ, რომ გამოვაცხადოთ უკვე ტენდერი, ამ სკოლას გააჩნია ფართი და სამშენებლო ნორმები იძლევა მის შესაძლებლობას, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე აშენდეს კიდევ ერთი კორპუსი, რომელშიც განთავსდება სააქტო დარბაზი და დამატებით კლასები, რომ ცენტრალურ ნაწილში მე-15 სკოლა არის ერთ-ერთი ცენტრალური სკოლა და ამ ახლომდებარე ცხოვრებ მოსახლეობას მიეცეს შესაძლებლობა თავისი შვილი შეიყვანოს აღნიშნულ სკოლაში. ის, რაც თქვენ ახსენეთ, მე-16 საჯარო სკოლა, ეს არ იყო წინასწარ დაგეგმილი აღნიშნული სკოლის მშენებლობა და იგი გამოწვეული იქნა შენობის ტექნიკური მდგომარეობიდან გამომდინარე.
ჩვენ დიდი ხანია ვაკვირდებოდით აღნიშნულ სკოლას, ჰქონდა გარკვეული ბზარები კონსტრუქციულად, თუმცა არ იყო ეს სახიფათო ექსპერტიზის დასკვნა გამომდინარე, თუმცა ბოლო პერიოდში გარკვეული მიწისძვრების და ასე შემდეგზე, როგორც ექსპერტები ამბობენ, გარკვეული რისკები შეიქმნა. თქმა უნდა, მნიშვნელოვანი და უპირველესია მოსწავლეთა და მასწავლებელთა უსაფრთხოება და მიღებული იქნა გადაწყვეტილება რენტაბელობიდან გამომდინარეც, რომ აშენებულიყო ახალი სკოლა, რომელიც სრულად დააკმაყოფილებდა ყველა იმ თანამედროვე მოთხოვნასა და სამშენებლო ნორმებს და ამასთანავე ჩვენ ტერიტორიამ, რომელიც საკმაოდ დიდი აქვს, მე-16 საჯარო სკოლას, მოგვცა შესაძლებლობა, რომ ორჯერ უფრო დიდი შენობა, მიუხედავად იმისა, რომ სართულიანობა შემცირდა, საჯარო სკოლები აღარ შეიძლება აშენდეს 3 სართულზე მეტი, სეისმომედეგობიდან გამომდინარე, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ აგვეთვისებინა ეს ტერიტორია, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია შესაბამისი რეკრეაციული ფართებიც და ორჯერ უფრო დიდი შენობა იქნება, რომელსაც ორი სპორტული დარბაზი ექნება, სააქტო დარბაზი ექნება. ამ სივრცეებს გარდა კლასებისა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სკოლის საქმიანობისთვის, სკოლა-სკოლო ცხოვრებისთვის, იმიტომ რომ მოსწავლეებს უფრო მეტ საშუალებას აძლევს თავისი ონარები გამოხატონ და რა თქმა უნდა იქნება საბიბლიოთეკო სივრცეები, სხვა არაფორმალური განათლებისთვის საჭირო სივრცეები. შენებლობა წინა წელს დავიწყეთ და კარგია, რომ სამშენებლო კომპანიამ უფრო მეტი სამუშაო განახორციელა უკვე, ვიდრე ეს გათვალისწინებულიყო გეგმა გრაფიკით, რაც გვაძლევს ჩვენ იმის თქმის საშუალებას, რომ დაგეგმილზე რამდენიმე თვით ადრე დასრულდება და იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს ეს სკოლა უკვე ექსპლუატაციაში იქნება შესული. მე-16 სკოლის მოსწავლეები ამ ეტაპზე არიან მე-10 საჯარო სკოლის სივრცეში გადაყვანილი და მოსწავლეთა ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს სამინისტრო. და მას შემდეგ, რაც დაუბრუნდება მე-16 სკოლა საკუთარ შენობას, დამატებითი სივრცეები იქნება უკვე მე-16 სკოლაშიც და გამოთავისუფლდება მე-10 სკოლაც, სადაც ასევე ძალიან დიდი მოთხოვნაა მოსწავლეთა მიღების და მომავალ წელს ფიქრობთ, რომ შედარებით უფრო კარგი მდგომარეობა გვექნება ამ კუთხით. და ამ შენობების აშენება რეაბილიტაციის პარალელურად აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, ჩვენ არაერთ ეთერში გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვების სწორ რეჟიმში ყოფნა მოსწავლეების და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ პირველ ცვლაში იყვნენ ძირითად შემთხვევაში და უკვე წელს თვალხილული გახდა ის ფაქტიც, რომ ბევრ სკოლას მიეცა ამის შესაძლებლობა, რომ მეტი მოსწავლე ყავდეს პირველ ცვლაში, ინფრასტრუქტურულად საუბრობ და საკლასო ოთახების რაოდენობის მიმართულებით, რაც ძალიან კარგია. ეს უნდა აღმენიშნა აუცილებლად. ბატონ ჯემალ, რაც შეეხება სხვა მუნიციპალიტეტებში არსებულ ვითარებას, გვესმის, რომ მუნიციპალიტეტებში შესაძლოა არ არის იმ რაოდენობის მოთხოვნა საჯარო სკოლებზე, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები არის სხვა მუნიციპალიტეტებშიც აჭარის და ამაზე რომ ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მიზანი და ზოგადად ხელისუფლების მიზანი არის ის, რომ ყველა მოსწავლეს მიუხედავად რაოდენობისა ქონდეს თანაბარი პირობები, ხელმისაწვდომობა იმ სიკეთეებზე, რასაც განათლება სთავაზობს მათ. გადავალ სხვა მუნიციპალიტეტზე, თუმცა მინდა რომ ერთი რამ დავასრულო ბათუმთან დაკავშირებით. ჩვენ წინა წელს დავიწყეთ, შეიძლება ითქვას, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მთლიანად ქალაქისთვის, რომ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში დავიწყეთ უკვე ახალი საჯარო სკოლის მშენებლობა. ეს არის ჭავჭავაძისა და დემეტრე თავდადებულის ქუჩების კვეთაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქალაქისთვის. ჩვენ ფიქრობთ, რომ მომავალ წლის ბოლომდე დასრულდება აღნიშნული საჯარო სკოლის მშენებლობა და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, ჩვენ ბათუმის მუნიციპალიტეტთან ერთად თანამშრომლობთ და უკვე მოძიებულია სივრცე. ეს არის არ არის ცენტრალურ ნაწილში, თუმცა გეგმავთ მეგასკოლის აშენებას, რომელიც უფრო მეტ შესთავაზებთ საჯარო სკოლის მოსწავლეებს და შესაძლებელია დაინტერესდნენ მშობლები უკვე ქალაქის სხვადასხვა უბნებიდან, რომ აღნიშნულ სკოლაში ატარონ მოსწავლეები, იმიტომ რომ ცენტრალურ ნაწილში ახალი სკოლის აშენება ძალიან რთულია, კიდევ დამატებით მოძიება, იმიტომ რომ ეს არ არის თქვათ მხოლოდ 1000 კვადრატული კილომეტრიც კი არ არის საკმარისი, რომ ერთი საჯარო სკოლა აშენდეს, გაცილებით მეტია იმ სამშენებლო ნორმებიდან გამომდინარე და რომელთა მოძიება რა თქმა უნდა რთულია. თუმცა ჩვენ გამოსავალს ვეძებთ ის და ერთ-ერთი იყო დამატებითი კორპუსის მშენებლობა, მე-15 სკოლაზე ვისაუბრეთ, მე-6-ზე ვისაუბრეთ, ასევე გეგმავთ მე-3 საჯარო სკოლის ტერიტორიაზეც მსგავსი სკოლის აშენებას, ასე რომ
ის მატება მოსწავლეთა რაოდენობის, რომელიც დაახლოებით ალბათ ამ ტემპით გაგრძელდება 3-4 წელი, იმიტომ რომ შემდგომ დაახლოებით დასტაბილურდება ეს და მე-12 კლასელებსა და პირველ კლასელებს შორის მსგავსი სხვაობა აღარ იქნება, შემდგომ უკვე არ იქნება ასეთი დიდად აქტუალური ეს საკითხი. Და მეორე საკითხიცაა, რომ თანდათან ჩვენ ვცდილობთ, რომ დავარწმუნოთ ყველა მშობელი, რომ მიუხედავად სკოლის ადგილმდებარეობისა, ყველა სკოლა თანაბარია, ხარისხი თანაბარია და უმჯობესია მათთვის, რომ დაარეგისტრირონ თავიანთი. ზოგადად საჯარო სკოლებზე მოთხოვნის გაზრდა არა მხოლოდ დემოგრაფიული საკითხით არის გამოწვეული და ესეც ერთ-ერთი ფაქტორია იმისა, რომ საჯარო სკოლები გახდა მეტად აქტუალური, იმიტომ რომ იყო გარკვეული პერიოდი, როდესაც კერძო სკოლებზე მეტი დატვირთვა იყო და ამ მიმართულებითაც საკმაოდ ალბათ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, რადგან გახდა ამდენად მოთხოვნადი საჯარო სკოლები. რა თქმა უნდა, ჩვენ მხარს უჭერთ კერძო სკოლების განვითარებასაც, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია განათლების სისტემისთვის, რაც შეიძლება მეტი კერძო სკოლა იყოს და ყველა მშობელს გააჩნდეს არჩევანის უფლება, სად მიიყვანოს თავისი შვილი. რაც შეეხება მუნიციპალიტეტებთან დაკავშირებით, მუნიციპალიტეტებში რა თქმა უნდა, ახალი მშენებლობები იმ ტემპით არ არის, როგორც ქალაქში და ეს მოთხოვნა არ არის, ანუ ახალი სკოლის აშენების საჭიროება არ არსებობს, თუმცა მუნიციპალიტეტებში ჩვენ ვახორციელებთ უკვე არსებული სკოლების სარეაბილიტაციო სამუშაოებს, შეიძლება ეს იყოს სრულიად ნაწილობრივი, გააჩნია რა მდგომარეობაა ტექნიკურად სკოლაში, გარდა ამისა იცით, რომ დაწყებულია ავტორიზაციის პროცესი, ეს ნიშნავს, რომ 2026 წლის ჩათვლით ყველა სკოლა უნდა იყოს ავტორიზებული, რომ გააგრძელოს საგანმანათლებლო საქმიანობა და არის როგორც შინაარსობრივი საკითხები, ასევე დიდი წილი ეთმობა ინფრასტრუქტურულ საკითხებს, შესაბამისად ამ ნაწილში ჩვენ სკოლებთან თანამშრომლობთ და ვცდილობთ, რომ ყველა სკოლას დაвихმაროთ და აკმაყოფილოს ავტორიზაციის მოთხოვნები. რაც შეეხება ახალ მშენებლობას, ძირითადად გამოწვეულია შენობის ტექნიკური მდგომარეობით, როცა არის ავარიული შენობა და არსებობს შესაბამისი დასკვნა, რომ მისი გამაგრება არ არის მიზანშეწონილი ან არ არენტაბელური, ანუ რას ნიშნავს, რომ მის გამაგრებაზე იმდენად მე დიდი თანხა დაიხარჯება, რომ უფრო მიზანშეწონილია აშენდეს ახალი სკოლა, იმიტომ რომ რაც არ უნდა ძველი გავამაგროთ, რაღაც პერიოდში მას ექსპლუატაციის ვადები ეწურება, ამიტომ საბიუჯეტო სახსრების რაციონალურად ხარჯვის მიზნით მიზანშეწონილია ახალი სკოლა ახალი სტანდარტებით აშენდეს. მაგალითად ხელვა ჩაურსა და ქობულეთშიც მოსწავლეთა რაოდენობის ზრდა ფიქსირდება არა იმ ტემპით როგორც ქალაქში, თუმცა ყოველწლიურად განსაკუთრებით დაბებში ქალაქ ქობულეთში საკმაოდ დიდი რაოდენობა მოსწავლეთა ზრდის, ასევე ხელვა ჩაურში. ჩვენ ამ ეტაპზე ვაშენებთ ხუცუბნის საჯარო სკოლას და ფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ექსპლუატაციაში შევა. რაც შეეხება ხელვა ჩაურში, ჩვენ ვიწყებთ წინა წელს უბრალოდ დავასრულეთ ქეთქედის ფერი საჯარო სკოლების მშენებლობა. გეგმავთ ახალი სკოლა ავაშენოთ ხელვა ჩაურის ნომერ 1 საჯარო სკოლის ტერიტორიაზე, რომლის პროექტიც შესყიდულია და მიმდინარეობს მისი დაზუსტება. რაც შეეხება შუახევსსა და ხულოში, არის რამდენიმე სკოლა, რომელთა მშენებლობა დროში გაიწელა სხვადასხვა მიზეზების გამო და ჩვენ რამდენიმე კატეგორიული გადაწყვეტილებაც მივიღეთ, შევწყვიტეთ ხელშეკრულების მოქმედება ყველა კანონმდებლობის სრული დაცვით და უკვე მალე დაკონტრაქტდება ეს ტენდერები, შესაბამისად შუახევში მალე განახლდება სამუშაოები და ვფიქრობთ, რომ სექტემბრის ბოლომდე ალბათ შესაძლებელია უკვე სასწავლო პროცესი განახლდეს. ასევე გეგმავთ ბეღლეთში სკოლის დასრულებას, იყოს სიუჟეტში ნაჩვენები ქვემოვაშლოვანი სკოლა, რომელიც ახალი მიმართულება უკვე იქ არა მარტო სკოლა იქნება, ასევე საცხოვრებელი კამპუსიც იქნება, გაძლიერებული სწავლება, პროფილური სკოლა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მაღალმთიანი რეგიონისთვის. ბატონ ჯებალ, თქვენ ახსენეთ, რომ ცდილობთ მშობლები დაარწმუნოთ, რომ ყველა სკოლა პასუხობს თანამედროვე გამოწვევებს და თქვათ არ იყოს დატვირთვა რამდენიმე კონკრეტულ სკოლაზე ქალაქის ფარგლები იგულისხმეთ.
მაპედაგოგებთან მიმართულებით, ის რომ მოსწავლეთა ნაკადი იზრდება, ის რომ სკოლების რაოდენობა მატულობს, ამ მიმართულებით რა მდგომარეობა, რამდენად ყავთ მასწავლებლები საიმისოდ, რომ გაწვდნენ ყველა გამოწვევას უპასუხონ, ხომ არ იქნება გარკვეული დეფიციტი, მთაში კიდევ უფრო სხვა გამოწვევები არსებობს და ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად სხვა პროგრამა მუშაობს, გვესმის ქალაქის ფარგლებში რა ვითარება? Ქალაქის ფარგლებში შეგვიძლია თქვათ, რომ ამ მხრივ რაიმე პრობლემა არ არის. იცით, რომ განათლების რეფორმის ფარგლებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო სახელფასო ზრდა, პედაგოგების ანაზღაურების, და ეს გრძელდება. Საკმაოდ ბევრი ახალი პედაგოგი შემოდის სკოლაში და ეს პროცესიც უწყვეტად გრძელდება. დამატებითი კლასები, რაც იხსნება სკოლებში და ძალიან ბევრია, იმიტომ რომ მოსწავლეთა რაოდენობა იზრდება, ცხადდება კონკურსები და კონკურსებზე ყოველთვის დიდი დაინტერესება და ძალიან ბევრი კვალიფიციური კადრი შემოდის, რაც ძალიან მისასალმებელია, იმიტომ რომ პედაგოგის პროფესია ძალიან მნიშვნელოვანია, დაფასებულია სახელმწიფოს მიერ და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ბევრი კარგი პედაგოგი. ამდენად აქტუალურია პროფესიის არჩევისას პედაგოგის პროფესია, ხომ არ არსებობს თქვა გარკვეული სპეციალობების დეფიციტი, როდესაც კონკურსებს აცხადებთ? ამ იმართულებით ქალაქში არანაირი პრობლემა არ არის, უკვე ძალიან უმაღლესი სასწავლებლებიც ამ კუთხით გაძლიერდნენ, საკმაოდ ბევრი შეთავაზება არის, სახელმწიფო დაფინანსებები საკმაოდ დიდი და ძალიან ბევრი ადამიანი ირჩევს ამ პედაგოგის პროფესიას, ასე რომ ამ კუთხით არანაირი. ბატონ ჯებელ, უმაღლესი საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურაზეც რომ ვისაუბროთ, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამედიცინო სასწავლო კორპუსის მშენებლობა იგეგმება, ასევე საერთო საცხოვრებლის, ამასთან დაკავშირებით რომ გითხრათ, რეპორტაჟიც იყო ნახსენები უმაღლესი საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის მშენებლობასთან დაკავშირებით, უფრო დაწვრილებით. უკვე წლებია, შეიძლება ითქვას, აჭარის მთავრობა გვერდში უდგას უმაღლეს განათლებას სხვადასხვა მიმართულებით და ეს განსაკუთრებით გამოიხატება ინფრასტრუქტურის გაძლიერებაში, გაუმჯობესებაში, იმიტომ რომ ყოველწლიურად საკმაოდ დიდი თანხა არის მიმართული. ჩვენ ვაფინანსებთ აჭარაში მოქმედ ყველა სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებს და გარდა ამისა ძალიან დიდი მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები უკვე განხორციელდა, როგორც ბესეუს, ისევე საზღვაო აკადემიისთვის, სახელოვნების უნივერსიტეტის და ეხლაც დაგეგმილია ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის დაწყება. ამას უშუალოდ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო განახორციელებს. წელს ჩვენ ველოდებით უკვე ბიუჯეტის კორექტირებას და გამოცხადდება კონკურსი. ეს ითვალისწინებს ახალი სპორტული სასპორტო სკოლის გვერდით, სადაც არის ტექნოპარკი და ასე შემდეგ, ის უნივერსიტეტისთვის გადაცემული საკმაოდ დიდი ტერიტორია. აქ მალე დაიწყება თვითონ ბესეუს მიერ ახალი სამედიცინო კორპუსის, სასწავლო კორპუსის მშენებლობა იმავე ტერიტორიაზე. ჩვენ წელს უკვე დავაპროექტებთ საერთო საცხოვრებლის და სასწავლო კორპუსის ასევე შენობებს, რომელიც იქნება სავარაუდოდ რამდენიმე ათეულ მილიონი ლარის პროექტი, ძალიან მასშტაბური პროექტი და საერთო საცხოვრებელი, რაც ასე ძალიან ჭირდება. ეს არის უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. დაახლოებით 1000 სტუდენტი ისარგებლებს აღნიშნული საერთო საცხოვრებლით და ის გათვალისწინებული იქნება სამივე სახელმწიფო უმაღლესი უნივერსიტეტისთვის, როგორც ბესეუსთვის, ასევე საზღვაო აკადემიისთვის და ხელოვნების უნივერსიტეტისთვის. დაახლოებით რამდენ წლიან პროექციას საუბარით თქვენ თქვით, რომ წელს დაპროექტდება? როდის ვარაუდობთ, რომ უკვე ექსპლუატაციაში უნდა შევიდეს? ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე პროექტი გვექნება, რა თქმა უნდა, მშენებლობის ნებართვებს და ასე შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდი ჭირდება, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი პროექტი, საკმაოდ მასშტაბურია უსაფრთხოების და ასე შემდეგ ბევრი კომპონენტია დასაცავი. ვფიქრობთ, მომავალ წელს უკვე მშენებლობას დავიწყებთ. სავარაუდოდ ეს იქნება ორ წლი, რამდენიმე ეტაპად განხორციელდება, 2-დან 3 წლამდე მაქსიმუმ შესაძლებელია ორ წელში აღნიშნული პროექტის დასრულება. რაც შეეხება სახელოვნებო სკოლას, ესეც ძალიან საინტერესო პროექტია. უფრო მეტი რომ გითხრათ, სად აპირებთ რომ დაიწყოთ სახელოვნებო სკოლის მშენებლობა, რა დატვირთვის მატარებელი იქნება ეს და როდის შევა უკვე ექსპლუატაციაში?
რამდენიმე 2-3 წლის წინ დაახლოებით დაიწყო განათლებისა და მეცნიერების ქალაქის მშენებლობა ბათუმში. Უკვე დასრულდა ერთი პროექტი, ეს არის ეგრეთ წოდებული კომაროვის სკოლა, რომელიც ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლის ბალანსია და იქ უკვე მოსწავლეთა მიღება ყოველწლიურად ხორციელდება. Უკვე დაწყებულია მშენებლობა პროფესიული კოლეჯის შენობაზე და მომავალ წელს დასრულდება აღნიშნული პროფესიული კოლეჯის მშენებლობა. ამავე ტერიტორიაზე ჩვენ დაგეგმილი გვაქვს სახელოვნებო სკოლის მშენებლობა. დაახლოებით 10,000 კვადრატულ მეტრზე აშენდება ორი საკმაოდ მოცულობით შენობა, თავისი რეკრეაციული სივრცეებით, სადაც ხუთი სახელოვნებო სკოლა, სამუსიკოები, საბალეტო და სამხატრო და ასე შემდეგ განაგრძობს აქ-აქ ფუნქციონირებას. 2000-ზე მეტ სურვილს მოემსახურება ეს სკოლა და საინტერესო კონცეფცია არის ის, რომ სხვადასხვა მიმართულება იქნება უკვე ერთ სივრცეში, როგორც სკოლა, ისევე პროფესიული განათლება, ასევე სახელოვნებო განათლება და შესაძლებელია კიდევ რამდენიმე სხვა მიმართულების მშენებლობა განხორციელდეს, ასე რომ განათლების და მეცნიერების ქალაქის მშენებლობა ბათუმში საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს. დასასრულის კი რომ წავიდეთ, სკოლების მატერიალური ბაზით გაუმჯობესებაზეც ვისაუბროთ და დაგებშვიდობებით. ერთია სკოლების მშენებლობა, შემდეგ უკვე მისი აღჭურვა და თუნდაც იმ სკოლებში არსებული ინვენტარის მდგომარეობას რომ შევეხოთ, რომელიც რემონტს არ საჭიროებს, თუმცა საკმაოდ მოძველებული ინვენტარი აქვს, ლაბორატორიები, სპორტული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ბატონ ჯამალ, რა საკეთებს ამ მინისტრო იმისთვის, რომ ამ მიმართულებითაც მშენებლობების პარალელურად გარკვეული თანხა იყოს მიმართული? დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლებში იყოს ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც შეესაბამება სასწავლო პროცესს და მოსწავლეს ქონდეს მეტი შესაძლებლობა, რომ ჯერ ერთი იყოს უსაფრთხო სივრცეში და შემდგომ უკვე ქონდეს მეტი შესაძლებლობა საკუთარი უნარების გამოვლენის. პირველი, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის უბრალოდ სასკოლო მერხი და სკამი, რომელიც ყველაზე ძვირადღირებულია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მოსწავლეთა რაოდენობის მატებასთან ერთად ეს საკითხიც არის, რომ უფრო მეტი მერხი და სკამია საჭირო. რა თქმა უნდა, ახალ აშენებულ სივრცეებში ჩვენ შეგვაქვს ახალი ინვენტარი, უკვე ხელშეკრულება წელს დადებულია და რამდენიმე სკოლაში უკვე შევიდა ახალი სასკოლო ინვენტარი და წლის ბოლომდე, როგორც აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, ასევე ცენტრალური სამინისტროს დაფინანსებით ძალიან ბევრი სკოლა მიიღებს ახალ ინვენტარს. ეს ნიშნავს, რომ სულად ჩანაცვლდება ის ამორტიზებული ან ისეთი ინვენტარი, რომელიც არ შეესაბამება, მოკლედ რომ ვთქვათ, სასწავლო პროცესს. ეს არის ის, რაც აუცილებელია, თუმცა გარდა ამისა, ჩვენ არაფორმალური განათლების კიდევ უფრო გაძლიერებისთვის სკოლაში სხვადასხვა ინვენტარი შეგვაქვს. ეს არის მუსიკალური ინსტრუმენტები, ასევე შედის სპორტული ინვენტარი, რაც აუცილებელია სპორტის გაკვეთილებისთვის, ასევე პროექტორები, ლეპტოპები და ასე შემდეგ, რომ მოსწავლეს, მასწავლებელს ჰქონდეს უფრო მეტი შესაძლებლობა, რომ უფრო მეტად საინტერესო გახადოს საგაკვეთილო პროცესი თუ არაფორმალური საგანმანათლებლო პროცესი. ასე რომ ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრი ინვენტარი არის შეტანილი, ასევე არის ბიბლიოთეკების აღჭურვა, ასევე ბიბლიოთეკების რემოდელირებას ვაკეთებთ რამდენიმე სკოლაში. ამან მუხტი მისცა, რომ უფრო სხვა მიმართულების წასულიყო და უფრო მეტი აქტიობები განეხორციელებინათ მოსწავლეებს. ბიბლიოთეკებთან დაკავშირებულ საკითხს ჩვენ ცალკე გადაცემაც კი დაუთმეთ და აუცილებლად კიდევ დაუბრუნდებით ამ საკითხს, იმიტომ რომ ესეც არის საკმაოდ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, მუხტი გარკვეული მოსწავლეებისთვის. მაშინ შევეხოთ სასკოლო ოლიმპიადებსაც და დაგემშვიდობებით, ბატონ ჯამალ. ესეც არის გარკვეული სტიმული ბავშვებისთვის, შეჯიბრი, შემდეგ უკვე ეწახალისება და ასე შემდეგ. ჩვენ როგორც განათლების სამინისტროს განათლების დეპარტამენტი, ასევე ჩვენთან რომელიც არის სპორტის დეპარტამენტი, ყოველწლიურად ატარებს ოლიმპიადებს სხვადასხვა მიმართულებით. საკმაოდ ბევრი მოსწავლე ერთვება, შედიან ერთმანეთთან კონკურენციაში. მნიშვნელოვანია ისიც, რომ გამარჯვებულები იღებენ ფასიან პრიზებს, აღიარებას და ასე შემდეგ და ეს მათ აძლევს დამატებით მოტივაციას, რომ უფრო მეტი ისწავლონ, გამოავლინონ თავიანთი ცოდნა. მნიშვნელოვანია, რომ წელს სპორტულ ოლიმპიადაში, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარდა, აჭარის სამმა სკოლამ ჩემპიონობა
მოიპოვა ბათუმის მერვე საჯარო სკოლა ახთა ფეხბურთში მინი ფეხბურთში ჩემპიონები გოგონათა გუნდი ასევე მნიშვნელოვანია ქვემოვაშლოვანი საჯარო სკოლის მაგიდის ჩოგბურთის გუნდი რომელიც საქართველოს ჩემპიონობას უკვე არავის არ უთმობს და ასევე მნიშვნელოვანია ფრენბურთში უჩხო საჯარო სკოლის ჩემპიონობა ასე რომ ჩვენ 6 ჩემპიონ 6 სახეობიდან 3 ჩემპიონები გავხდით ასე რომ ჩვენ ეს ჩვენს გვაძლევს მოტივაციას რომ უფრო მეტი შესაძლებლობა მივცეთ მოსწავლეებს რომ არა მარტო სპორტულ სახეობებში სხვა შეჯიბრებებშიც მათ მაქსიმალური ცოდნა დააგროვონ და მოიპოვონ გამარჯვებები. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჯემალ სურმაინძე, აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე იყო გზამკვლევის სტუმარი. ჩვენ სექტემბრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.